სალმების მეგობრებო დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars. მე მყავს კოლონელ რავსი. მაქვს რა თქმა უნდა Brawl Pass-ი ნაკიდი. აი ეს არის Brawl Pass-ი ნაკიდი. Და მაქვს კიდევ წინა Brawl Pass-ი ნაკიდი, Lu's Brawl Pass-ი და მაქვს თავისი ექსკლუზიური სკინი King Lu. და ნუ რა თქმა უნდა როდესაც დავხურავთ აი ამ Brawl Pass-ს ავიღებთ Ronin Ruffs. Colonel Ruffs-ის skins და მოდი დავიწყოთ თამაში. Ну, მოკლედ შემოვიდეთ პირველ მეჩში და ნახოთ როგორ განვითარდება ჩვენი შეხვედრა. Და აქეთ არა ჩემს ქვევით არის B და გვერდზე არის Bo. ო, ნელა არ გაკორტყა საქ, კარგად დავიდგით ჩემი ჩანთები, ესე ვთქვათ. Ოაქ ვესწრები რომ არ გაგვანადგურებიან და ახეთ გავანადგუროთ, მაგრამ ცოტაზე რთული იქნება. მაგრამ არა უშავს, იმედია ამბის მოკლავთ, მაგრამ შემდეგში მერე ტვინს წაიღებს და რაც არ გვატყობს, სედი მოსვავს, მაგრამ ჩვენი მოკლავს უნდა თან. არ ვიცი რა უნდა. ო, ჯანდაბა გამარტყა. Და მეორე ტყვია, როგორც ისიც ძალიან დიდი აქვს და არ მინდა ჩვენ არ გვატყობს ეგ და მოდი ქვევი ჩავალ, მოციდები ამ ბისტორე, რაც თუნდაც მიყურებს და მაშინი არ მოკლას. თან ნული ფავორკობი მაქვს, ერთი ფავორკობი კი ვერ ავიღე. ძალიან დაძაბული მეჩი არის, არ ვიცი. აკ ძალიან კარგად დავდგით ჩემი გადჯეტი. იმის კმას ოპერაციი რომ რა იცი, საიდან ვინ გამოიხდება და ვინ მოკლავს უცე. თან ნული ფავორკობი მაქვს. აკ ძალიან გადჯეტი ძალიან კარგად დავდგი, ვიცოდე რომ შემეჯახებოდა და მოდი გაჯეჟე დავდგავ და შეეჯახება და ვერ მოკლავს ხო და ცოტა მაინც ვიცოცხლებ. ო აქ ორიანი ნანი რაღაც საპირეს, მაგრამ არაფერი არ გამოვა. მეც მივეხმარები და ვა ჯანდაბა აქ გამიჭედასავით ვეღარ დავაკვირდი რომ ზევითავედი ქვევით ჩასვლა მინდოდა და მოკლედ მეგობრებო გადავნაცვლოთ მეორე მეცზე. Да, ну, მეგობრებო, შემოვიდით მეორე მეჩზე და იმედი ამ ხანს მოვიგებთ. თორემ წინა რო წავაგეთ, ცუდია, მაგრამ თვალ წაგებაშიც არ ვიყავით, მე მგონი რაღაც თასები მოვიმატა. ოაქ ვეცდები რომ პრემი გავანადგურო და ვერ მოხდა და ჯანდაბა! სუპერ ვერ მოხდა თქო და 192 HP-ით გადაჭი თუ არ ცდები, ეს გაჯეტი ძალიან დამეღმარა. რაღაც ტყვეები ავიცილე და რაღაც რაოდენობით ავიცილე ტყვეები და და რაღაც რაოდენობის ტყვეები ავიცილე პატარა ბურთებს ხო ისთვის არა და ვერაფერი რომ იზიზე გამანადგურეთ ხო გამიჭირდა მაგრამ მაინც საბოლოოდ მოახერხე განადგურება და აქ სუპერი მინდა ერთი გატყვა მაკლია ძალიან ცოტა უნდა ო აქ ქვევით ნანია ცუდია ო აქაც ნანი არის მაგრამ სუპერი მინდა მეგობრებო სუპერი ამბოსებინეთ და თავს დაგანებებთ. ო აქ ნანი გავანადგუროთ და მოგვივიდა განადგურება. ო აქ არის ჩემერი 6-იანი უბრალოდ ოღონდ 7-იანი კოლონელ რავსი, მასაც აქვს თავისი energy drink-ი, რომელიც სუპერ რომელიც აგზებს რომელ ფაქ. რომელიც რომელიც ვარდება კოლონელ რავსის სუპერიდან და აქ გავოდით მეხუთე ადგილას. ანუ არაუშავს და მოდი გადავინაცვლოთ მესამე მეჩზე. ოკეი. და ანუ მოკლედ გადავინაცვლოთ მესამე მეჩზე. ნუ აქ გადავწყვეტ რა ბრაულბოლში შემოსულიყავი, რადგან მათთან ის აქ კარგი არის. ო და აქ მოტის მეგრები გაგვანადგურა თავისი star power-ით ძალიან წინ განმოხტა და უცებ მოკლა, მაგრამ არაუშავს. რა პრობლემაა? ო აქ იმის გაგვანადგურა. ჩვენ მომელ პრიმომ და მოდი მოკლათ ავიღოთ energy drink-ი და აუგო წავწიოთ წინ ბუთისკენ. ოაქ გამიჭედა თუ რა მოხდა? ო მაგრამ მეგონა რომ მოკლავდი, მაგრამ სუპერი გამოიყენა და მომკლა, მაგრამ ჯესი გადაგვარჩინა თავისი გაჯეტით. სუპერით გაჯეტი ჩართო და სუპერით მოკლა გაჯეტით რა, გაჯეტის მეშვეობით. თუ აჩქარა თავისი ტყვეები და აქ ჩვენმა ემზიმ გაიტანა გოლი, რაც ძალიან კაია. და აქ ვეცდები რომ მე გავიტანო ახლა მოკის ჯაოზებ სუპერს. ბურს წავიჭერ და უცებ გადავაგდე და ბურთი ემზის მიჭიდავს.
ჩანდება. ახლა ხომ გოლზე გავიტანე, მაგრამ არ აქვს. ო უტა აქ კაი ტრიკშოტი დაატყა ჩვენმა ჯესიმ და მოდი განავინაცვლოთ დღეისთვის საბოლოო მეჩზე. Ну, вот это დღეისთვის საბოლოო მეჩია. Мисла ещё брал болзе, раган, როგორც ვთქვი, კარგი არის თქო და ო და აქ ფლეი გენზე წავედი და MZ არ წამოვიდა, მაგრამ ჯესი წამოყვა, რაც ძალიან кайია, თავისი супер და гаджеტი და გვეხმარება. Раган, ყველებს აჩქარებს და უფრო ადვილად მოკლავთ ხალხს და გულსაც გავიტანთ. ო აქ მგონი ჩემიანი ბიბი გულს გაიტანს, მე თუ მივეხმარები, აქ супер ჩავაგდებ მაინც. ოპა მოხვდა და იზე გაიტანა. На ჩემიანმა ბიბიმ გოლი აქ დაგდო გაჯეტს. ო აქ პოზიტი აღარ გამარტყავს. კარგია, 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 კარგია და აქ მოვიშორე ძალიან იზი. აქ მოდი სუპერ სტაჟი. ჩავიდი და ავიღებ energy drinks. აქ ნანი მოკლაც. ო და ნანი მოკლაც ჩემიანმა ბიბიმ. ო აქ პასივისა ბიბის. მან აქ ჩემთან აპირებდა რომ ჩემთან გამოვიდა ბურთი. მაგრამ მე გავიწიე. ო და აქ ბურთს ავიღებ და იზე გავიტან goals. О, во, во, во. Сан винубе, მაგრამ არა უშავს ჩემიანი ბიბი. გაიტანს გოლ და დღესვის სულ ეს მეგობრებო. არ დაგავწყვეს გამოიწეროთ ჩემი ახი, დალაიქოთ ეს ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. მომავალ შეხვედრამდე მე გემშვიდობებით. ბაი-ბაი.